მოდი ეხლა ამ ჯიქეთში რომ მოგელ შენ გენაცვალე, აი ბალღის მამას გაუმარჯოს. გოგიტას! ო, გოგიტას გაუმარჯოს. გოგიტას. როგორი ბედნიერი იქნება ეგ ჩემისა. ბედნიერი კი არის, მაგრამ დაბლეული არის და მეტარი, დაბლეული. ხო? ამხილა კაცია და ბავშვს სახელი ვერ და არ გვაჩვენ თუ კაცი ხარ, აი ეს მელაპარაკები მე შენ. გაუმარჯოს. სახელი დარქმევას რა უნდა მაგიდე დავადგინე. ნებისმიერი აიღე, აი რომელი სახელიც კიდე მაგაზე ადვილი რა არის, აი მაგალისას არის კოლა. არა, კოლა კი მოგელი ჯობია. მოგელია შენ გენი. რასა შენ რომ ლაპარაკობ? მე ადამიანურ სახელებზე გეუბნები თორემ. რასა შენ კოლა რომ ლაპარაკობ, ა? კოლია არის ადამიანურ სახელი და მოგელი არ არის წიე? რა ეს მელაპარაკები შენ რომ მელაპარაკები? მაგრამ შენ ტყუილად ყაბათო და გამაგაზი, აბა, ტყუილად ყაბათო. რატო და მათ ბიჭო რა ხდება იცი? ომიაში და საოჯახო სახელებში გამიგე? ხო და რომელიც მოიგებს მაგ გვამს მაგ სახელს დაარქმევენ, კი, ასე იქნება, კი. მაშინ რა იქნება იცი მანდა? რა იქნება? ვინც უფრო მაგრა იგინება, აი იმის სახელს დაარქმევენ. ესე იგი მიხოსი. ო, ალბათ, ხო. მაგრამ რა არის იცი? ის ბაკურაც კარგად იგინება კაცო, იმენაც კაი გვარიანი გინება იცის, ხო? მაგრამ უბედური. მიხოს გინება მაინც სხვანაირია ბიჭო, ეშხიანი გინება იცის მიხო, ხო? პროფესიონალია მაგ ამბავში, აბა. ო, მაგარია. კი. მიხო იმით ანა მაგათა თავის არ გაატარებს, აბა, აბა, ეგ თავის სახელს დაარქმევს ეგა. ა! ო! რა იყო ბიჭო, მოგდებს ვინმე? კოლა, უნდა გამამყვე რა. ედო გამომხვა კაცო. ბიჭო, მაიტა იდი სერიოზულად არის საქმე კაცო. რა ხდება ბიჭო, შენი ფერი არ მომწონს მე და ხომ მშვიდობა გაქვს? მე და ეთუნაი ბიჭი ხო გვეყოლა, ჰა? ხო და სახლში რომ მივიყვანეთ პამპერსი გავაძრეთ და გოგო აღმოჩნდა ბიჭო. რასაო კაცო, ჭუჭულიკები აღარა აქვს? რა ვიცი მე, აბა პამპერსი რო გავაძრეთ გოგო იყო და. დედა! ბიჭო, ესე თვითმფრინავის შასივით ხო არ შეგეცა შიგნით? რა? ანუ ფოკუსნიკის პამპერსი ხო არ ეცვა ბიჭო? კარგი ბიჭო, კარგი, მეხუმრება ეხლა მე ე კაცო ჰა? გოგო როგორ აღმოჩნდა ესე გამაგებინე თუ კაცი ხარ? გეტყვი მაგას ამბავი, ნახე, სამშობიაროში ერიათ. ლუიზარც ძალმაც იმშობიარა ეთუნასთან ერთად. ხო. ხო და ბიჭო, მაგ ეს შვილსა ხო იცნობ შენა ჰა? ნუ და რასა, მაგის კარგი როგორ არ ვიცნობ ბიჭო, მე და ეგ ტრაქტორებზე ვჩალიჩობდით ერთად, აო. ბიჭო, მაგასა ხუთი გოგო ყავდა, მე ექვსეს გოგო შეეძინა კაცო. ხო. დაურეკამ? რავი დაურეკამ, დამოვაცვლეინოთ თუ გინდა. ხო რა, მიდი რა, კოლა რა. აი ისე ეხლა მაგას მენაცვალე. რთული ამბავია ნე მეტანი. არა, არაფერი კაცო. ვახ ბიჭო, რა თუნა ვენახიდან მოსვლას ამოდენა ხანი ჰა? ნუ კაცო, მოვა მეთქი ხო გითხარი კაცო, ვა. ბიჭო, ჭკვიანად იყავ შენ მან თორე იქნება. მოდის. გამარჯობა. გაუმარჯოს. რა იყო ბიჭო? რადგან მომაქციეთ ვენახშიდან, ხომ მშვიდობა, ჰა? მშვიდობა რა, გილოცან გოგოს დაბადებასა. რა გოგო ბიჭო? გოგოები ჩემი არ მეყოფა. წუხელო გახსნა ქალმა პილიონკა, იგრე გადამააგდო პასპორტი, მაგა ენაცვალოს მამა. რა პასპორტი ბიჭო? ვერა ხარ შენა მე მგონი კარგათა, ჰა? რა არის ბიჭო, რა არის? ეს აი იცი ვინ არის შენა? ბაკურას ბიჭია ესა. ხო. არ იცნობ? შორიდან ვცნობ, ხო, მერე. რა მერე ძმაო, რა მერე? ეგ ბიჭი უნდა მოუყვანო ამასა შენა და აი ესა მოგცემს თავის გოგოსა. ხო, ვაზვრადზე ვართ აკა ჩვენა, ხო? ო, ბიჭო, გავცვალოთ რა. შენ ჩემი ბიჭი მაიყვანე, მე კიდე შენ გოგოი მოგცემ. მაიცა ბიჭო, მოდი აქ. ო, მოდი, ო. გავცვალოთ ბიჭო. მაიცა. ო. ბიჭო, მამხედი აქეთ ბიჭო. მთელმა ქვეყანამ იცის ბიჭო. ხუთი გოგო მყავს. მემრე? ხო და ესეც ბიჭო მეექვსე გოგო გამამადგა. ხო და ბიჭო. ბიჭი გაკეთებავე, ცოდნა უნდა, ო. კაი ბიჭო რა. მოდი ბიჭო, რისი თქმა მინდა. მოდი რა, ამ ბიჭ მე დავიტოვებ. ხო და იქ გოგო შენა გყავდეს ბიჭო. შენა ბიჭო რა იყო? და ბიჭო ოპელ ვექტორს ვამატე ბიჭო, თეთრია ბიჭო, 2 და 0 მოტორით. ე. რა? კოლაო. გაიგე რას მეუნება ეს ჩემისა, ჰა? ეხლა აი მაგ გაზია, გაზია ბიჭო. რა მოდი რა გაზზე ბიჭო? მოიცა ბიჭო, მოიცა. მამისმინე. მოდი, არ თქვა ბიჭო, უარი, წამოვიყვანოთ პედვექ რო შენ თუ არ გინდა მე მინდა კაცო. ბიჭო, დაიფიქრდი ხოლმე რეებს მეუმნები, გაიგე შენა? ბიჭო, თეთრიაო, ვიტაქსავე პოლნი წიგნს ჩაგაჯენ მეთქი გეუბნები. ბიჭო, რა მინდა ამის ოპელვექტრა, ჰა? არ მოყნათ ეხლა ორივესა კარგი. მაიხედე შენ აქ და მოდი აქა, მოდი აქა. ბიჭო, ეხლა წახვალ. ჩემ ბიჭმა იყვან. მე კიდე შენ გოგო იმოგცემ, გაიგე? აღარ უნდა ამასა ლაპარაკი. უყურე ამასა. არ გამოვაო ძმაო, არ გამოვაო, არა გავაკეთო აბა. არ გამოვა და ნუ გამოვა, მაგი დედაც. გავრეკავ სახლში ბიჭო, გამაატანენ. ამაღ-ამახლას დავიწყებ, მაგ დედას. ვერ არის ესა კარგად რა. მიგეცა ბიჭო, თეთი ოპელვექტრას რა ძლენდა, გიჟი ხარ. რა მინდა ბიჭო, CDX-ი მაინც იყოს. არა კაცო, ყველაზე ძალიან იმ გოგიტაზე ვბრაზდები, იმ ჩემის კალანგრეულზე, იმაზე თავი ბიჭი როგორ ეერია ვიღაცი გოგოში. გოგიტა რა შუაშია, შიგნით აერიათ ალბათ. სად შიგნით კაცო? სამშობიაროში. ვაიმე ეხლა მე უნდა დაურიო და აურიო იმათ ყველაფერი მაგათ კარგი. მერე მიდი და დაურიე. ჩემ რას გვცოფავ? ჩუმად იყავი ცოტა. იქითა ბალღს აძინებს მარო, ჩვენია თუ სხვისია, მაინც ბალღია. არა ძმაო რა, აი კი გენაცვალო შეთო შვილო მამა, მაგრამ იქ რო იყავი, რას უყურებდი შვილო, ჰა? ბალღი როგორ ეგერია შენა? დავხედე მამი, მაგრამ ეგრე გამიღიმა, მე რავი კაცო, ჩემი მეგონა. რა საქვია ქალო, შენი გეგონა, რა საქვია? მე მგონია სპეციალურად აურია იმ ლუიზას ბიჭმა ნოდარავმა. რასა შენ? მაგასა ხო გოგოები ყავს. მე? ბიჭი უნდოდა. ხო და ეტყობა იფიქრა რომ შენ რჩებაო. ო ბიჭიო. გოგო, ქალო, ადამიანო, ბიძრუნად ესაო, შენა ერთი ვერ გავიგე როგორ ხარ მატორზე. ებორო აი ბალღს რა ვერ გავარჩევდი ჩვენი რო იყო. რა ვიცი ეგონა ეტყობა, რა ვიცი მე. აი, არა ძმო, მე ეგეთი რამე აი პრაქტიკაში არა მქონია, არც გამიგია, იო. როგორ არ გაგიგონია? რა გამიგონია? ეთო რო დაიბადა სამი თვე არ გატყუებდით ბიჭიაო. ეხლა შენ ეხლა რას ამბობ ქალო? და მერე როგორ გაიგო? მაროს დაავიწყდა და მიხოს უთხრა რო გაბანავებდა რომ მოდიო კრუშკითაო წყალი დამისხიო. ხო და რო არა ქონდა კრანტი, აი მაშინ გაიგო. ხო და ყანთის კარგის ზემოდანა ამდენი ხნის მემრეცა. ანუ ბიჭი რო არა ვარ რა? არაფერი შვილო შეგენაცვალოს მამამა. აი ათ ბიჭი არ გაგცვლი, ჩემი ჯილა ხარ და იმიტომ. მაგრამ შენც რო ეგერია იმ ბალღი. იასინაზე მოსდაცე გოგონას თეთრი ბორდმანი, ჯიბიდან ამოვაცალე ის ერთადერთი თუმანი, შენ რას ერჩოდი იმ თუმანს? ამოგენ ხო არ აქვს შურს ბიჭო ჩემი, შენ მაგრა რომ მღერი. მაგისი როგორ შემსრულება ბიჭო მე შენი სიმღერის, მაგრამ კი შურს მაინც ყველას. ვინ ყველასი ბიჭო? ვის ყველასი და შენი მიხოსი და გოგიტასი. ნუ გამაგიგე ბიჭო, ჩემი რა შურს კაცო, ჰა? რა შურს და მე ეხლა ფერებში კარგად კი ვერ ვერკვევი, მაგრამ რაღაცნაირი ფერით მაინც ამ შურს მე თქვენი, ხო? მე და ეთი არ უმერამდე რა. ბიჭო, რა შურს იცი? ნუ. დაღლილი რომ მიდიხარ სახლში. ხო. და ცოლი რომ დაგხვდება და თბილ კერს რომ დაგახვედრებს და თბილ კერას მაგას რა ჯობია ბიჭო? დაჯამს ცივი არის კარგი ბიჭო. მოიცადე ერთი თუ კაცი ხარ რა ლაპარაკობ შენ? მე რას გიხსნი იცი კოლია? ბიჭო დაღლილი რომ მიხვალ სახლში. ხო და თბილ ლოგის რომ დაგახვედრებს და თბილ ოჯახს ქალი რა ჯობია მაგას, ა? მერე რომ ჩაწვები და თბილ ლოგიში მეუღლეს რომ ჩაექუტები. რა ჯობია მაგას? დილით ადგები ბატონო და დაგახვედრებს მერე ცივ ოჯახს ანდას, აბა რა იქნება აბა? მეც მინდა ეგრე, ხო. მოიცე კაცო, მე რას გითხრა შენ ნაცეთი არ გაქვს? არა კაცო, აჯამსანდალი მაქვს. ვი შეუბედურო შე? მოდი არ მინდა კაცო მაგაზე რა, არ მინდა. შენ რაღაცა კარგს იძახი, აბა გაგრძელე მიდი. ბიჭო, რას ვიძახი იცი? ხო. ამდენს ვწვალობ და ვერ შევაყვანე თავი იმას მზიას. ვერ მოვაწონე თავი ვერაფრით. არ გეცოდები მე, არ გეცოდები ხო? ბიჭო, მე ეცოდები, მაგრამ მოვიფიქრე. რა მოიფიქრე? ხაში რო აჭამო მეტი ნივრითა. რა შუაშია ბიჭო აქ ხაში? რო არ იცი ამუეტო, რა შუაშია და თენთამს ბიჭო, მაგრა თენთამს ხაში გაიგე შენა. ხო და მერე მოეძინება იქა და გადაიკიდე ზუგდე და წაიყვანე სახლში. ოი შენ კი ბოდავდე რაღაცას შენ, ხო? რა ვქნა ახლა. ბიჭო, რა გინდა? ისა რა ქვია? დენი და-ძმას რო გადაარჩინო. რა დენის და-ძმას ბიჭო? რასა და მაგასთანა ჩუმად მივალ კაფეში. მერე? გადაუღვლი პან პრაოდებსა. ხო. ო და რუბინიკსა რო აწევს დასხემს დენი და მივარდები შენ რა გადაარჩენ, ხო? რო არ ამოიყაროს იცინი რა ქვია იმაზე პრობლემი? ბიჭო, წესით უნდა ამოიყაროს, მაგრამ თუ არც ამოიყრება, შენი ჭირით წაუღია. ბოდავ შენ რაღაცეებს, ბოდავ. ამინა მე შენი ჩემები. ბიჭო, რა გინდა? შენა კარგად ცეკვა, მაგრამ რას გვია ბიჭო, მე ვცეკვავ. მე ვცეკვავ კი არა ხუთწარიების ანსამბლში მე წამყვანი სოლისტი ვიყავი ჯიმე, აბა. ვა, 98-ში ისე იყო ჩამოსული ჩრდილოეთ კორეის პრემიერ-მინისტრი, იცი შენ? კი კიმ ჩემისა თუ ვიღაცა, რა ვიცი მე. ო, კიმ ჩემისა. ჩემი ცეკვა რო ნახა სენაკში. ხო, კულტურის სახლში იყო კონცერტი. სულ გადაირიანა მეტალი, აბა. სავსე მაქვს მე ბიჭო სახლში დიპლომები და მედლიები, აბა. ხო და უცეკვებზიასა სერენადა. რასა ბიჭო შენ რომ ლაპარაკობ? ცეკვით სერენადა ვის გაუგია ერთი მითხარი შენ? იუტინო რო ხარ ბიჭო, რო არ გაუგიათ მაგიტო გეუბნები, ხო და შენი იქნება ბიჭო პირველი იქნება, შენი საავტორო იქნება, ჟურნალ-გაზეთები რო იყოს დაიწერებოდა შენზე რომ ბიზნესმენმა მოგელი მანიამაო თავის საყვარელ ქალსა სერენადა უცეკვაო, ხო? მოიცა ესე იგი ჩემზე დაიწერება გაზეთში? ხო, მა. რაღაცა კაი იდეა მოგივიდა მე მგონი. სულ მქონდა მე შენი იმედი გოლია. ო. კი. კი, მაგრამ ბიჭო, რა ვუცეკვო, ა? ისა რა ქვია, დაისი. დაისი კი არა, დაისხი ბიჭო, დამალევინე ყოლაც ერთი ჯიგა შენთანა. მიდი, კაი რაღაცა მითხარი მე შენ. შენ და მზიან გაგიმარჯვო და ბიჭო, გვრიტებო, ეხარებო. სად არის ნეტა აქამდე სად არის? რა იყო შენ ჩემისა, შენ არაგული გამიტენგე, იო? სად არის მეთქი აქამდე გოგიტა, სად არის? მე ჩხუბი ხო არ მოუვიდა. რა რა რატო არ მოუვიდა და რო შეხედავ სულ დასაცემია ეგ ჩემის გადანგრეული. მე არ ვიცი, მე გოგიტა რო ჩამინგრიონ არ ვიცი რას ვიზავ. ბატონი მაიყვანო საქაულ ჩემი ამაგას და რაც გინდა ის მოსულია მაგასა. არ ვიცი რა ერთო შვილო, აი ვეღარ ვითმენ ვეღარ. მარომ აი ეგ დამიმალა აი შკაფის თავზე ჩემი შტიკნოჟი მამეცი. უნდა წავიდე და ეხლავე უნდა მოვიყვანო აქ. კარგი ქალო, კარგი შენი ჩარევა გამინდა აი ამ კონფლიქტში რა. შუთა ტრამპია ეს შობელ ძაღლი ესა. არ ვიცი რა. არ ვიცი როგორ ამუშაობდა ესა გამომძიებლად ეგეთი დაბადურა ეგა, ჰა? რაც აღარ ამუშაობს, ეტყობა ამოვარდა ფორმიდან. ხო, შეიძლება ეხლა ლუიზას სახლსაც ვეღარ მიაგნო. არა, უნდა წავიდე, უნდა წავიდე. უნდა წავიდე. ე იყო ქალო, რა გული გამიყეთგე, რა გინდა შენ რა კაცო? ვიმე, ძილის დროა ეხლა კაცო, ძილის დროა ვერ ვტოვ რა დღეს რა. აგე, მობრძანდა. ოიმე, ოიმე. ბალღი სად არის ბიჭო? ვაიმე, ხელს არ გაბრუნდი ბიჭო. თქვენ რო არ გამატანეთ იმათი ბალღი კაცო? არც იმათ გამამატანეთ ჩვენი ბალღი პოცლეზე, ო? მაიყვანე ბალღი და ხელი ხელში გავცვალოთო კაცო. მამა ენაცვალოთ მაგას, ა? ვაიმე დედა მოგიკვდეს შვილო. გადი წამოვადე შენი გაკეთებულის დედა ბალღის გარდა ყველაფრისა მე შენი. ვაიმე შენი დედა ოიმე, ოიმე, მამა გენაცვალოს შენო რა. პორღობეში მიდიოდნენ მოგელა და მზია, მოგელა ჩაფიქრებულა ერა ლამაზია, ოჰ, ჩემო მზია, მოგელ. რა იყო, უარ წაგიღო ბიჭო. არა ბიჭო, რას ფიქრობ იცი? ხო. სად ვეცი უკვე მერე მე მზიას, ა? რას ფიქრობ შენ? ფილარმონია იქირავე. ფილარმონია? ხო. ვაი, შეშტერო შენ სად არის ბიჭო მაგის დრო? აქ უნდა ეცეკო და მოაწონო თავი, ხო? მერე აქ მოვა, ა? მე მოვიყვან. როგორ მოიყვან? როგორა და დაურეკამ რომ რეპეტიცია გვაქვს აქ მეთქი. მიხოსა არ ეცალა მეთქი. ბალღი კამ დატოვებული, გოგიტასაცა. ხო და ვეტყვი რომ ჩვენ უნდა გავიაროთ მეთქი, ხო. ხო, მაგრამ მერე რას გეტყვის იცი? ხო. გოგიტა და ის თუ არ მოდისო, რა ქვია, მიხო, მეო რა მინდაო რეპეტიციაზეო, ასე იტყვის, არ იცი შენ მაგის ამბავი? ხო. მაშინა ვეტყვი რომ სიმღერა დავწერე მეთქი, ხო. კლავიშზეა გასარჩევი ტაქტებში მეთქი, მე და შენა ვართ საჭირო მეთქი ვეტყვი, ხო. ო კოლა. ხო. გიხვეწები რა. მაგას რო ეტყვი რა უთხარი იცი? მოგლებ დაწერა თქო ტექსტიც და მუსიკაც თქო და იქნება მოვეწონო რა. კაი, ხო ვეტყვი. ოღონდ მე რო ჩავრთა მუსიკასა დასხებ ცეკვას ეგრევე. ხო, კაი, ხო. კოლა. ხო. რა მაინტერესებს იცი? მერე რო გაიგებს რომ მოვატყუნეთ, მერე დაგვწხვეს ბიჭო მე და შენ ეგ, აბა? ბიჭო, იგრე უნდა იცეკო, იგრე მაგრა უნდა იცეკო, რომ საერთოდ გაახსენდეს ეგ, გაიგე შენა. ხო, მაგრამ აი მოეწონება, ჰა? რა ვიცი, შენ არ იძახდი კორეის პრემიერ-მინისტრს მოვაწონე ჩემი ცეკვაო და მზიას ვეღარ მააწონებ. არა, იმას კი მოვაწონე, მაგრამ მზიას ცოტა რთული ხასიათი აქვს ბიჭო, რა ვიცი მე მოეწონება ნეტავი, ჰა? მაგრამ რა ვეცეკო? რაღაცა ისეთი რა, ვაჟკაცური, მაგარი, ლამბადა. რა ვეცეკო? მაშინა ხანჯლური. ხანჯლური? ხო. მაგრამ ხანჯლს კი, ასე ვეცეკვე მე, და ვიცეკვე, მაგრამ პარტნიორი ხომ და მერე რო გადმოვიდეს პარტნიორი და ვეცეკო. მეცეკვები შენ? რასა კაცო, მოიცა, ჭრილი დედალი ვითარ დამაგდებინო თავი ძირსა ხანჯლითა. მარტო უნდა იცეკო ძმაო, სოლო ცეკვა თორემ მე რო გაჯობო შენაც ცეკვაში იქა, მერე შეიძლება უქმრო მზიას ჩაუყვარდე მე და ნანულა მამკლავს კაცო. შენ რაც გეტყვი იცი? სანამ ნანულა მოკლავს, მე მოკლავ შენ მანამდე. ამას იცეკვე მაშინ მარტო შენა. ვიცეკვებ და ვიცეკვე. ხო. შენ გონია ვერ იცეკებ? არა და აი რამდენი ვეფერე ამ ლუიზას შვილიშვილსა, რაღაცნაირად ჩემ თავს მივა მსგავსე. კი, გამდა ხო იცი ხასიათითაც, რომ მოშიმდებოდა ჯაჯღენებდა შენსავით. ერთი დროზე მაიყვანო, რომ ენაცოლოი ბებო, ენაცოლოი ბებო. სად არიან მართლა აქამდე რა? ბალღი მომენატრა. მარე მოიყვანონ ეს ჩემი პატარა გოგია, რომ ჩავიხუტო დიდ დედა ენაცვალოს მაგას. დედა, მომესმა მამან თუ ბავშვს გოგია დაუძახა. ხო, კაცო, გაჩემებული აქვს რო გოგია მათქვაო, რომ ჩემი სახელი დაარქვო. ვაიმე, აღარ შემიძლია რა უკვე. მოკლედ მომისმინეთ, მე გადავწყვიტე. ბავშვს ვარქმევ ჩეზარეს. რასა? ჩეზარე. რეებს ამბობ, ეგ აღარ გაიმეორო. მამა შენი ფეხში შველს გვარბენინებს ყველას. ეგ არ უხსენო. ჩემი შვილია და მე ვიცი რასაც დავარქმევ, ა? და მართლა ჩეზარე უნდა დაარქვა? მთლად ბოლომდე არ გადამიწყვეტია. ხო და მაშინა მამა შენიც გააკავე და შენი მამამთილიცა. ორივენი რო იქაჩებიან თავისკენა სახელზე და. მე თვითონ მივხედავ მაგათ. თუ მიხედავ მაშინა გოგიტასაც დაურეკე. სად არიან აქამდე? იცი ხო? რა ვიცი. სადა ხართ გოგიტა? ლუიზასთან ვართ, ეთუნა ლუიზასთან. კარგი ხალხი ყოფილან ესენი კაცო, სუფრა გაშალეს, სუფრა გაიშალა იქეთი რომ არ ვიცი რა. ვაიმე, ბიჭო, რა გექეიფებათ? რატო კაცო, რატო რა გვექეიფება? ორი მიზეზი გვაქვს ეთუნა, ბალღი ჩვენც აყვამს და ამათაცა, ო. მომისმინე ეხლა, ეთერას მე ვეღარ ვაკავებ, მოდის დროზე წამოდით. კარგი, ო, კარგი, კაცო, სირცხვილია, დავლოცავთ იგივე ოჯახსა და გამოვალთ ჩვენც. არერიოთ ბალღი ისევა. გოგიტა, ბალღი ისევ არ აგერიოთ და ის არ წამოიყვანოთ. ნუ უკვე შინია ჩემო ქედანო, კაცო, ჩვენსასა მიხომ დააწერა მ ფლომასტრით და მაჯაზე და. არა, ჩვენსასაო მიხო მ დააწერა ფლომასტრითო. რა მ დააწერა გოგო? ბალღია თუ უბორნია? ვაიმე, გოგიტა, ეხლა მოდით თორე მარმარილოზე უნდა დავაწერო თქვენი სახელები იცო. კარგი, გოგო, კარგი, ნუ იწყევლები სულა, კაცო, მოვალ. მოვალთო. ო, ჩუმად იყავი ვრეკამ. ხო. გადის ზარი? ო, ჩუმად. ო, მზია როგორ ხარ? გინდა გაგახარო? გადმოდი რეპეტიცია გვაქვს შამოში დღესა. რა რეპეტიცია, კაცო, უკვე დაწოლას ვაპირებდი, ლამის შუაღამეა. რა იცი გოგო, სიმღერა დილა და საღამო და საათი. გადმოდი მეთქი. ნე აბუეტო, ეგ სიყვარულზეა ნათქვამი. სიყვარულზეა თქო, უთხარი შენ, სიყვარულზეა თქო. ო, კაი, მაცადე. ვისი ხმა იყო ეგა? არაფერი, რადიო იყო ჩართული. მიდი, შენ გელოდებით მარტო, მიდი, ჰა გადმოდი. ხო, კარგი, მაგრამ რა რეპეტიციებათ მიხოსა და გოგიტას? ბალღი ხო მოიყვანეს სახლში? გოგო, ბალღი რომ მოიყვანეს და ბუხარიათ, მაგიტო რეპეტიციებას და ემღერებათ თორემ. ო, თანა იცი, მანა რა ქვია, მოგელაბა რა სიმღერა დაწერა, ოჰოჰო. ვინაო? მაგისი კომპოზიტორობაღა გვაკლდა ეხლა რა. კარგი ხო, კარგი, გამოვდივარ უკვე, ჰა. ო, კაი, აბა ჰო. აჰა, ძმაო. ჩემი გასაკეთებელი გავაკეთე მე. ახლა დანარჩენი შენზეა. დაათე ზეცხრი მაგიდო და. შენ გენაცვალე კოლია მე შენ. ნიჭიერი კაცი ხარ? ო, გენიოსი. ახლა რას იზარ იცი რომ ე თა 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 ასე ვიზაო. არა, ეგრე არა. ო, რა ვიცი, სხვანაირად ცოტა. გადაადიყო შვილო ადრე ექოსკოპია. მარო რო დაიბადა, გოგიას უნდოდა ბიჭი. სანამ თედო არ დაიბადა, ბიჭი ვითა ზრდიდა. თედო რო არ დაიბადა, აი მაშინღა გაუკეთე ბანტები ჩემ გოგოსა. კიდე ნორმალური გამოვედი თქვენ ხელში. ან გამოხვედი ან არა. ერთხელა მამამისის უფროსა იგრე აგინა, ორი თვე ხელფასი არ აუღიეს საწყალ გოგიასა. არ გახსოვს? არ მახსოვს. კარგი რა დედა, გეყოფა ეხლა, სულ ნუ გააგიჯე ეხლა ეთო. არც ის გახსოვს. ობეხე რო δεგვეცა თავზე, გოგიასთან, აჰა? არა, არც ეგ არ მახსოვს. არ გახსოვს? არა. რას ამბობ შვილო, რო დაინახე ეს ობეხეს ხალხი და ატეხა ერთი ჯღავილი არ გახსოვს ეგეცა? არა. კიდე კარგი, გადაგვარჩინა მაშინა. მაროს სათამაშო მელიაში ჰქონდა გოგიასა ფული დამალული. ხო, თორემ 10 წლიანი მუხლი ეგრევე ჰქონდა მიწობილი ზედა, ხო? ხო. კარგი რა, ქალო, კარგი რა, რა დროს ეგენიაო. ნეტა სად არიან, სად აყრიან ამდენი ხანიო? აბა რა ვიცი. მე, აი ეხლა რისი ღირსი არის მიხო თითი ლოკაშვილი? მითხარი? ვაიმე, მიხო არ ვიცი, მაგრამ გოგიტა აი მაგ ბალღის ნახვას ვერ ეღირსება. ოღონდ აქამდე მოვიდეს ჯერ არა და უნდა გაყურებინოთ ცრემლიანი სცენები. მარო შვილო, აიღე აი ამისგან, ა? აი გაბლატავებული რო გყავს ეს მიხო თითი ლოკაშვილი, ა? კოლია. გოგო. კოლია. ხო. აბა შენ იცი არ დამღობო ახლა ის რა რაღაც მე რა უნდა დამღობო, მე კროპკა უნდა დავაჭირო ხელი, შენი კითხე თორემ. ხო ბიჭო, მაგრამ ის ჩამიტე ის ჭაკაჭუკი ჭაკაჭუკი შენ რო იცი ჯაგაჯუგი არ მინდა ის ჯაგაჯუგი ჭაკაჭუკი მინდა მე. შენ იმით რა ძლიერი ხარ, რაც არ უნდა ჩაგირთო ყველაფერზე იცეკვებ. არა ბიჭო, სხვა მუსიკებია ჩემითო. ხო, კაი, ხო, არის ნათქვამი ძმაო, ისა ხანჯრული იქნება ხანჯრული. კაი, კაცი ხარ? ხო. კოლია. ხო. რაღაცა ხმა მესმის და მე მგონი მოდის ბიჭო, მიდი მოემზადე შენ. ხო, მიდი. მზია! შენ გეწყვიტება ეს ცეკვა ჩემო მზია! ცოტა მასწავლებელი! მოიმოდე და დამაცადე უნდა ამოგაძრო ბიჭო, ვაიმე, ეს რანაირად ჩაურჭია მათ. მე მეტს ვეღარ დაველოდები. უნდა წავიდე, სადაც ცხოვრობენ ეგენი? შენ სად წახვალ შვილო, მე წავალ მე. გოგიტა მომითრიე ყურებით აქა. და მიხოც კიდე. მე ბალღი მიმიყვანო ნაკადა, თვითონა სადაც უნდა იქ წაეთრნენ ეგენი. მოდი მამი, იდე, მოვედით ჩემცა, მოვედით. აჰა, კეთილი იყო შენი ფეხი, მამიკო. ო, მამაცო ვაჟკაცო. ის არ მიღიზა. გენაცვალოს დიდება შენა. დაემშვიდობე შენა ბალხსა, მამა აღარ აყავს. რას ვამბობ, ჩემო ქედანო, არეებს იცავ. მიხო სადა გდიო, სადა? რავი, უკან მომდევდა ერთი რა ბაბა და რა ვიცი აბა. პაპა, მოდი აბა. შენ გერა ჟირა. მე რომ მეძახო, ბალღი რო ჩაიქანა, მე წამოიყვანე ეს აი. არ გამაგიჟეთ ხალხო, ეს ვიღაცია. დაიცა კაცო. დაიცა რა. ჯეს ვარ მედიოდით და ეხლა ორი მაიყვანეს, ხო? სად უყურებ სახეზე რომ შანჩქერი ხარ, კრამზე უნდა გაყიდო ბალღს აი შენ დავაბრუნო თუ რა ეხლა. დაგაბრუნებთ კი არა, აი გამონაძრომში დაგაბრუნებთ თქვენა. რა გინდა? შაგანები შენ. იყვნენ ორივენი აქ დახდებიან თვამეტი წლისები და დავაქორწინო. რა გაიუჯოს ყოფილა ეგეთი ყავონმა გააკეთე ესე. გამაშინჯე ბალღს. გავიდე და.